Koalicija kartuli ოცნების წევრის გიორგი ბერძენიშვილის დაკითხვა 5 საათი გაგრძელდა. ბერძენიშვილი ჯერ ვაკის პოლიციაში, შემდეგ კი თბილისის საქალაქო სამართველოში დაიბარეს. Koalicijის წევრი მოწმის სტატუსით დაიკითხა სამართლა დამცველები ცდილობდნენ გაერკვიათ საკუთარი მანქანა ვისი სახსრებით იყო შეძენილი. დაკითხვას ბერძენიშვილის ადვოკატიც დაესწრო, მის განცხადებით ადგილი ფსიქოლოგიურ ზეწოლას ჰქონდა და იყო მცდელობა, რომ საქმე უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის მუხლით აღეძრათ. ბერძენიშვილს სამართველოში მისვლა ხვალად დღესაც მოუწევს. Заинтересовать манкана чем пульт შევიძინეთ რა. ყველა საკუთარი მანქანა. დიახ. ყველა უკასო. რაღაცა ჩვენ პულტ შევიძინეთ. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ უბრალოდ ჩვენება მიეცა კონკრეტულ ფაქტზე, მე დაკონკრეტებ. აი ეს იყო უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფაქტი. და რა რომელი? და კონკრეტულით, მე როდესაც ვუთხარ რომ განემარტებინათ ჩემთვის, რომ კონკრეტულად რა იყო ეს საქმე, ამაზე განმარტება ჩვენ ვერ მივიღეთ. გაასემსახურებოდეს კონკრეტული მიზანი ვერ გეტყვით, მაგრამ ასე ვთქვათ, ესეთი ხანგრძლივი დაკითხვა პრინციპში წარმოუდგენელი იყო, როცა ადამიანი პირველი საათიდან დაახლოებით უგზანდებოდა და დაკითხვას ესწრებოდა მისი ადვოკატი.